და ჩვენ ისევ უბრუნდებით ტყით სარგებლობის თემას. საქართველოში ტყით სარგებლობის წესი იცვლება. ამ თემასთან დაკავშირებით სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. გარემოს დაცვის სამინისტროს ტყის მოვლის დეპარტამენტის უფროსი ნათია იორდანიშვილი მოვიწვიეთ სტუდიაში. მოგესალმებით, ქალბატონ ნათია, მადლობა. მოგზაურობისთვის. თავდაპირველად რომ დავიწყოთ, რას გულისხმობს კონკრეტულად ეს ახალი წესი და რატომ გახდა საჭირო ამ ახალი წესი? სააგენტოს და სამინისტროს მიერ მომზადებულია მთავრობის დადგენილების პროექტი ცვლილებების შეტანის უზრუნველყოფად ტყით სარგებლობის წესში, რომელიც თავისუფლად ასევე მთავრობის დადგენილებით არის დამტკიცებული. ეს ცვლილება ეხება მხოლოდ ამ ეტაპზე მხოლოდ კონკრეტულ მიმართულებას სახელმწიფო ტყის ფონდის მიწებით სპეციალურ სარგებლობას, რომ განმარტოთ რა არის ეს სარგებლობა. ეს არის სარგებლობის ერთ-ერთი სახე, რომელსაც მიმართავენ, როდესაც სახელმწიფო ტყის ფონდის მიწებზე ხდება მილსადენების, გასადენების, საკომუნიკაციო ნაგებობების, ხაზობრივი ნაგებობების, ჰიდროკვანძების და ასე შემდეგ ინფრასტრუქტურული პროექტების მშენებლობა. წიაღით სარგებლობისასაც, ანუ მოსარგებლეები შეიძლება იყვნენ ფიზიკური და იურიდიული პირები, შეიძლება იყვნენ კომპანიები. კი ბატონო. ძალიან ხშირად ხდება პრინციპში. კი, ძალიან ხშირად ხდება როგორც წესი, ინფრასტრუქტურა გადის ტყის. ეს არის დარეგულირებული არის. რა თქმა უნდა, იყო ჩვენ შევცვალეთ მიდგომა ამ შემთხვევაში კომპენსირების ნაწილში. ეს დადგენილი იყო ეს სარგებლობა, თუმცა პრინციპში ფორმა არ იცვლება. ფორმა არ იცვლება, წესი სარგებლობის არ იცვლება, სარგებლობა ამ სახით ისევ მოხდება, თუმცა შეიცვალა მიდგომა აი ამ სარგებლობისათვის შემდგომ კომპანიის ან ფიზიკური და იურიდიული პირების მიერ გასაწევი საკომპენსაციო ღონისძიებები. აქამდე დადგენილი იყო, რომ მოქმედი ახლაც ასია ეს ცვლილებები უახლოეს მომავალში წარადგინება საქართველოს მთავრობას. ყოველი კონკრეტული შემთხვევისას მოსარგებლეს ვიხმარ ამ შემთხვევაში. შემდგომშიც უნდა განეხორციელებინა ტყით სარგებლობაში გადაცემულ ტოლფას ფართობზე რაიმე საკომპენსაციო ღონისძიება. ამის შეფასებას ახდენდა? ამის შეფასება არ ხდებოდა სამწუხაროდ. ასეთი თავარია რა პრობლემებთან მქონდა საქმე. ხშირ შემთხვევაში ასეთი მოთხოვნა ასეთ ფართობებზე იწყება რამოდენიმე კვადრატული მეტრიდან 4, 5, 9, 14 და ადის თქვათ 100 ჰექტარი, 150 ჰექტარი მაქსიმუმ. შეუძლებელი ალბათ მეტყევეც არ არის საჭირო რომ იყონოთ ხამ კვადრატულზე რამე ადეკვატური საკომპენსაციო ღონისძიება დაუნიშნო ადამიანს. მით უმეტეს რომ აქ ერთვება სხვა რეგულაციებით, რომელიც გვეუბნება რომ სახელმწიფო ტყის ფონდის მიწებზე ნებისმიერი თუნდაც ტყის გაშენება ავიღოთ, როდესაც ეს საკომპენსაციო ღონისძიება ამას ნიშნავდა სააგენტო ამ შემთხვევაში რა ღონისძიება უნდა განეხორციელებინა მოსარგებლებს. დგება ტყის აღდგენის პროექტი. ეს ცალკე სპეციფიურ სამუშაოებთან არის დაკავშირებული, ცალკე ხარჯებთან არის დაკავშირებული კომპანიის მხრიდან. რა თქმა უნდა, ეს პროექტები რევიზირებას გადის სააგენტოში, სამინისტროში და შემდეგ იკითხება და აი ამ გეგმის მიხედვით მიდის. და რაც მთავარია, მოგეხსენებათ, ტყის აღდგენა არის ხანგრძლივადიანი პროცესი. რამდენად შეიძლება რომ უარი ეთქვას კომპანიას ან ფიზიკურ პირს იმისათვის, რომ ისარგებლოს ამ ტერიტორიით? ეს დამოკიდებულია სარგებლობის ყოველი კონკრეტული შემთხვევა, როდესაც საქმის წარმოებაში იღებს რომელიმე მოთხოვნა სააგენტო, რა თქმა უნდა, კონკრეტული შემთხვევა ინდივიდუალურად განიხილება და შესაძლებელია უარი ეთქვას. ან ყველა შემთხვევაში ზიანის გათვალისწინებით. კი ბატონო. ამ შემთხვევაში ეს მიდგომა რა ცვლილებებზეც ჩვენ დღეს ვსაუბრობთ, არანაირ კავშირში არ არის თქვათ რომელიმე მოსარგებლის თანხმობასთან. ანუ ჩვენ შევცვალეთ ის მიდგომა, რომ აქამდე თუ ტოლფას ფართობზე უნდა განხორციელებულიყო რაიმე ღონისძიება, რაც კიდევ მეორე კომპანიის მხრიდან იყო დაკავშირებული შემდეგ პრობლემებთან, რომ სხვადასხვა პროფილის თქვათ ნავთობის და გაზის კორპორაცია, რომელიც საერთოდ არაფერი გაიგება თქვათ ხეების დარგვის. იძულებული იყო დააქირავებინა ექსპერტი, შეედგინა პროექტი, შემდეგ გაეშენებინა ტყე და არანაკლებ წლიანი მოვლა უნდა განეხორციელებინა. მოკლედ ბიზნესისთვის არც ბიზნესისთვის, არც ჩვენთვის. ძალიან ბევრი ჯარიმები იყო. დღეს 59 თუ სწორად მახსოვს სპეციალური ხელშეკრულებაა დადებული ეს პირობები შემდეგ სპეციალური სარგებლობის ხელშეკრულებაში გადადის კომპანიებს ერჩივნათ გადაეხადათ ჯარიმები, ვიდრე ესეთი ზოგ სურვილის შემთხვევაში ძალიან ხშირად ტექნიკურ პრობლემებს აწყდებოდნენ ხოლმე, იმიტომ რომ ძველვადიანი პროცესია ტენდერის შესყიდვის გზით. ნაცნობ ცვლილებაზე რომ ვისაუბროთ ახალი რაც არის რეალურად 35000 ლარი ერთი ჰექტარის გაშენა ან 5000 წელენერგია. ეს მოგახსენებთ როგორ არის დათვლილი. შემდეგ არის 500 კვადრატულ მეტრ ფართობის ტყით ფონდის სარგებლობისთვის, ანუ 250 ეს როგორ დაიწყოთ? კი ბატონო, ამაზე მოგახსენებთ. ანუ მიდგომა ჩვენი ის რომ გადავსულიყავით აი ესეთი ღონისძიებიდან მონეტარულ
კომპენსირებაზე, აი ამ გარდამავალ ეტაპზე მე მინდა ხაზი გავუსვა, რომ ეს არის გარდამავალი ეტაპი ტყის ახალი კანონის შემუშავებამდე, რომელიც მუშა პროცესია და ჩვენ ველოდებით რომ წლის ბოლოს უკვე გვექნება იგი. გადავით მონეტარულ კომპენსირებაზე. ეს წესი არის აპრობირებული ტყის მართვის საუკეთესო გამოცდილების მქონე ყველა ქვეყანაში თითქმის. ამ შემთხვევაში სხვათა შორის გარდამავალდებულობაში წერია, რომ მოსარგებლეს აქვს არჩევანის საშუალება, შეუძლია ვისაც დაწყებული აქვს ეს ტყის აღდგენის ან გაშენების სამუშაოები გააგრძელონ ან პირიქით. დიახ. როგორ იქნება დათვლილი ის აღსანიშნავია, რომ თუ გადავლენ ახალ რეგულაციაზე, ასე ვთქვათ, მაშინ ის კომპენსაცია, რომელიც გაწეული აქვს, უკვე აღარ ჩაერთვებოდა შესაძლებლად. არა, ეს ჩაერთვება ვისაც რა აქვს გაკეთებული, რა თქმა უნდა, ეს მოწმდება. არა, როგორ ხდება, ეხლა ძალიან რო ავხსნათ, იმიტომ რომ მე სიუჟეტსაც უსმინე და რამოდენიმე ადამიანი უბრალოდ ინფორმაციის ნაკლებობის გამო კარგად ვერ გაიგო საკითხი და ალბათ ამან გამოიწვია გაუგებრობა. როგორ ხდება ტყის სარგებლობა? თქვი რომ აი ამ გარკვეული მიზნებისთვის ხდება. ტყის სარგებლობის ხანგრძლივობა არის 1 წლიდან 59 წლამდე. გააჩნია რა დრო ჭირდება კომპანიას აი ამ სამუშაოების შესასრულებლად იმ ტყის ტერიტორიაზე. ამ შემთხვევაში თუ მან პირველ წელს აიღო, ვთქვათ, 1 წლით აქვს აღებული და ისევ რომ დაუბრუნდეთ აი ამ გაშენების თემას, მას აქვს 5 წლიანი ვალდებულება კიდე რომ ამ ტყეს მოუაროს. ამის კონტროლი რა თქმა უნდა ჩვენი სამსახურების მიერ ხდება, ვინ როგორ და რას ასრულებს უკვე დაწყებულ ან მიმდინარე ღონისძიებებს. აუცილებლად უნდა ვახსენო, რომ ასეთი ბევრი არ არის, სწორედ იმის ესებით, რომ მათ ურთულდებოდა და უფრო მეტია დაჯარიმებული ვიდრე განხორციელებული ღონისძიებები. რაც შეეხება ახლა თანხების დათვლას. ჩვენ აქ გავყავით ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვახსენებ, რომ იყო მხოლოდ ტოლფასი ფართობი, რა ფართობიც მიჰქონდა მოსარგებლეს, იმ ფართობზე ინიშნებოდა რაღაცა ღონისძიება. ახლა გაიყო ჭრით და ჭრის გარეშე. ხშირად არის, უფრო ხშირად არის, როდესაც უბრალოდ მილიარი ჩასადები, მხოლოდ მიწის გათხრის სამუშაოები, იქ ხე არ იჭრება, ხით და ტყით დაუფარავი ტერიტორიებია უმეტესად. ამ შემთხვევაში ერთი სახის მიდგომა იყო არსებული რეგულაციით. ჩვენ ამ შემთხვევაში გავყავით, ანუ ხის ჭრით და ხის ჭრის გარეშე თანხების დათვლა ხდება სხვადასხვანაირად. ერთი რომ ყველა ვარიანტში მოსარგებლე იხდის ფართობის გადასახადს, იმ ყოველწლიურად იმ წლების შესაბამისად რამდენი წელსაც აქვს გაწერილი და მეორე რასაც ჭრის იმის მოცულობის მიხედვით იხდის შესაბამის დადგენილ თანხას ჯგუფების მიხედვით. ჩვენ გვაქვს სახეობები ჯგუფების მიხედვით დაჯგუფებული, როგორც არ ვთქვათ, ბუნებრივი რესურსების სარგებლობის მოსაკრებლის კანონში და ასევე გათვალისწინებულია, რომ წითელი ნუსხის შემთხვევაში ეს მოსაკრებელი მრავლდება 2-ზე. ის რომ ვთქვათ, ამით წითელი ნუსხის სახეობების მუჭრა, ან ხეების მუჭრა გაიზრდება, არის წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ჯერ ერთი წითელი ნუსხის გარემოდან ამოღებაზე ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში საქართველოს მთავრობა იღებს გადაწყვეტილებას. მეორე მერქანს რაც შეეხება, ეს მერქანი, რომელსაც კომპანიებს ეს ხეები, რომელსაც კომპანიებს უნდა მოჭრან სამუშაოების პროცესში ბარდება სახელმწიფოს, ეს მათი არ არის, მათი ინტერესი არ არის, რაც უფრო ბევრი ხე მოჭრან, იმიტომ რომ რაც უფრო ნაკლებს მოჭრიან, აქვს ნაკლები დანახარჯი. მეც მოჭრე, მეც გადაიხდიან, ასევე როგორც საოპერაციო ხარჯი აქვს მეტი, ახლა დაემატათ უკვე თითოეულ ხეზე გადასახადს. ანუ რეალურად ახალი რეგულაციით კომპანიები, რომლებიც თქო განახორციელონ სამუშაოები გარკვეულ საკუთარ მონაკვეთზე, მათაც ან კონსულტაციებს გულის თუ იყო საუბარი მათთან და ეს გამოიკვეთა თუ არა, რომ თქვა საჭიროა მათ მონეტარულ პოლიტიკას გადასვლა, იმიტომ რომ და შემდეგ უკვე ტყის თქვა მოულა და პატრონობა გამოდის ეს თქვენი პრეროგატივა იქნება და არა იმ კომპანიის, რომელიც ახორციელებს სამუშაოებს. ეს არ ყოფილა სამხრივი პროცესი, მოთხოვნა და ინიციირება სწორედაც რომ კომპანიების მხრიდან მოდიოდა ძალიან ბევრი წელი, სხვათა შორის. ჩვენ იანვრიდან დავიწყოთ, მე მგონი ამაზე მუშაობა, 2 საჯარო განხილვა მოეწყო არასამთავრობო სექტორის და ყველა დაინტერესებული მხარის მონაწილეობით, კომპანიების მონაწილეობით, ვინც არის ჩართული ამ სფეროში. იმუშავა ასევე ჩვენთან ერთად უცხოელმა ექსპერტმაც, მის განათავიღეთ კონსულტაციები, მხოლოდ ამ მიდგომის ნაწილში, როგორ გაგვეკეთებინა ეს. და ბოლო იყო პირველ შეხვედრაზე შენიშვნები, რომელიც გათვალისწინებული იქნა და ბოლო შეხვედრა საჯარო განხილვა ამ აღნიშნული დადგენილების პროექტისა, რომელიც თუ არ ვცდები წინა კვირაში განხორციელდა კომპანიების მხრიდან უკვე შენიშვნები არ იყო, ისინი ელოდებიან ამ ცვლილებას. ჩვენ ველოდებით მართალობითაც, იმიტომ რომ ეს უახლოეს მთავრობის ხდომაზე უკვე მინისტრთა კაბინეტს წარედგინება. ჩვენ ველოდებით კიდევ ერთხელ ეს არ არის მხოლოდ თქვათ კომპანიების საქმის გამარტივების ნაწილში. ნუ რეალურად ჩვენთვის მარტივდება, ხო საქმე მონიტორინგი და რაც თავარია ჩვენთვის დგება შედეგი. და ამ შემთხვევაში უკვე კომპეტენტური პირები იზრუნებიან,
ასე ვთქვათ, ტყის ფონდის შევსებას. არსებობს მაგალითად ჩემს დეპარტამენტს აქვს საშუალო მოქმედება ვადიანი გეგმა 5 წლიანი სტრატეგია თქვათ რა უნდა გაკეთდეს, როგორ უნდა გაკეთდეს. ჩვენ ვიცით სად არის საჭირო ტყის აღდგენა, მოვლა ასე შემდეგ. აი ეს თანხები აპრიორი წავა სააგენტოს იმ ბიუჯეტის იმ ხაზში, რომელიც ხმარდება ტყის მოვლის და დანახარჯი რაც იქნება ეს თანხა გათვალისწინებული სწორედ იმ თანხაში, რასაც გადაიხდის კომპანია. ჩვენ უკვე ვიცით, გვეცოდინება რომ მომავალ წელს უკვე გარანტირებული თანხა, რადგან ვიცით რამდენი ტყის მოსარგებლობა აქვს და რამდენი იქნება შემოტანილი მათგან, უკვე თამამად ასე ვთქვათ დავგეგმოთ იმ ღონისძიებებს, რაც ძალიან აუცილებელია ჩვენი პროექტში. აქამდე რა ვალდებულებაც ჰქონდათ კომპანიებს, რომ მათ შეეცოთ ტყის ფონდი, შედეგიანი რეალურად არ იყო? შედეგიანი რეალურად არ იყო კიდევ იმეორე, მხოლოდ რამოდენიმე შეასრულა, ანუ ხელშესაღები ღონისძიებები მხოლოდ რამოდენიმე გააკეთა. ძალიან ბევრს წარმოდგენილი აქვს პროექტი, თუმცა არ დაუწყია სამუშაოების წარმოება ტექნიკური თუ ფინანსური სურთულეების გამო და ძალიან ბევრი არის დაჯარიმებული. დიახ, ბოლოს მინდა კითხვა ახსენე, რომ ტყის მართვის კოდექსი მიმდინარეობს მუშაობა, როდის დასრულდება, როდის ველოდებით და შემდეგ ალბათ გადაიხედება ალბათ ეს. აუცილებლად გადაიხედება. ჩვენ გვინდა, ჩვენ ახლაც ვაპირებდით, უბრალოდ ეს არის ძალიან რთულ პროცესთან ეკოსისტემური სერვისების შეფასება, ეკოსისტემის შეფასება მოგეხსენებათ ევროპაშიც კი ძალიან რთული მეთოდოლოგია ითვალისწინებს. ბოლოს არის თან აქტიური თემა რომ გაჩვენებთ ეკოკომპენსირებაზე, ამიტომ გაგრძელდა ამდენი ხანით ასეთი მიდგომის შეცვლა, გვინდოდა მაქსიმალურად ყოფილიყო გათვალისწინებული ეკოსისტემის მნიშვნელობა, იმ ტერიტორიის ფუნქციური დანიშნულება, რა ტერიტორიაზე ხდება ოპერირება და ასე შემდეგ. სწორედ ამიტომ ჩავთვალეთ, რომ ეს არის გარდამავალი დებულება, რადგან ჩვენ უკვე წლის ბოლოსთვის ველოდებით ახალ ტყის კანონს და იქ უკვე იქნება სრულფასოვნად ჩამოყალიბებული ყველაფერი თავისი შეფასების მეთოდოლოგიით, თავისი მიდგომით, თუ ნებისმიერი ოპერირება ტყეში რა ზიანს აყენებს ტყეს და ეს ზიანი როგორ შეიძლება იქნას ანაზღაურება. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. ძალიან დიდი მადლობა ნათია. მათია ორდანიშვილი, გარემოს დაცვის სამინისტროს ტყის მოვლის დეპარტამენტის უფროსი იყო ჩვენი სტუმარი, ის პასუხობდა ჩვენ შეკითხვას, მადლობა მას. ახლა კიდევ რეკლამაზე გავიდეთ, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით, დროებით. საგულოდ.